გახარიას და მისი გუნდის ხელწერა არის პატრიოტების დასჯა და დასახიჩრება კრემლის ბრძანებით. ამიტომაც პუტინის ტყვის წინააღმდეგ მათი გალაშქრება, რა თქმა უნდა, არ არის მოულოდნელობა და არც ის იქნება გასაკვირი მისი დასახიჩრება დასჯა უფრო მკაცრი მეთოდებით, რომ მოითხოვოს და თვალების დაცვა რომ მოითხოვონ ამ ადამიანებმა. და მით უმეტეს ადამიანური თვალსაზრისით პატიმრის დაბადების დღეზე საქართველოში ამ ადამიანის პატიმრის წინააღმდეგ კიდევ უფრო მკაცრი ღონისძიების მოთხოვნა რომელ ადამიანობაში, რომელ ქართულ ეთიკაში ჯდება, ეს კიდევ ცალკე საკითხია.